Kvirikashvili და ეს გადაწყვეტილება ჯერ კიდევ მაშინ იყო მიღებული, როდესაც გიორგი კვირიკაშვილს უთხეს, რომ თამარ ჩუგოშვილი უნდა ყოფილიყო სიის წამყვანი ნომერი. გადმოვდივარ იმ მაის. ბატონო, თქვენ საუბრობთ ამაზე დაგიწყოთ. კი. კითხვას ეს რა თქმა უნდა ჯერ არ არის ოფიციალური ინფორმაცია, თუმცა ეს არის ძალიან სარწმუნო ინფორმაცია. მე ამას წინააღმდეგ შემთხვევაში არ წავიკითხავდი პირდაპირ ეთერში, მაგრამ ხელისუფლებისგან არ მიგვიღია ამაზე დასტური. ირმა, იზიარებ თუ არა ოპონენტების, ხელისუფლების ოპონენტების ამ მოსაზრებას, რომ ქართულმა ოცნება მიიტაცა ხმები, როგორც ახლა გიორგი ახვლედიანმა ბძანა და ისინი მოვიდნენ სათავეში კვლავ გაყალბებული აჯანყება. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ ღიმილის მომგვრელია განცხადება იმის თაობაზე, რომ ხელისუფლებამ მიიტაცა სხვისი ხმები. პირიქით, ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა დაეცვა ხმები, ხალხის ხმები და პირიქით ეს ხმები მოახერხა ნაციონალურ მოძრაობამ და თითქოს და მიიღო ის, რაც მიიღო. აბსოლუტურად შორს ვარ იმ მოსაზრებისგან და დარწმუნებული ვარ სამოქალაქო საზოგადოებაში გამოკითხვა რო ჩატარდეს. მათი უმრავლესობა იტყვის იმას, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ მიუღია ამდენი ხმა. გარდა ამისა, თუ კი ვინმეს ეჭვიეპარება იმაში, რომ ქართულმა ოცნებამ გააყალბა, აქვე მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნების ადვოკატად ნამდვილად ვერ გამოვდგები, მაგრამ ობიექტურობა მოითხოვს, აღნიშნოთ ის გარემოება, რომ თუ კი ქართული ოცნება გააყალბებდა არჩევნებს, მაშინ არის ისეთი უბნები, სადაც 59 და 99 მეათედი ხმა აქვს მიღებული, თქვათ, ერთ-ერთ რამოდენიმე ქართული ოცნების წევრს. როგორღაც მოახერხებდნენ იმას, რომ 1% მოემატებინა და ყოველ შემთხვევაში გადაელახათ ბარიერი და არ ყოფილიყო ამდენი მეორე ტური. ის, რომ ამ ქვეყანაში ამდენი მეორე ტური ჩატარდა, ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ არაჩვეულებრივად ჩააბარა ის ტესტი, დემოკრატიული გამოწვევები და ის ღირებულებები, რომლებზეც ძალიან ხშირად მიგვითითებდნენ ხოლმე და მიგვითითებს დღეს შიდა არეალში არსებული ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა. მე მგონია, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ თქვა, რომ არჩევნები იყო ორგანიზებულად ჩატარებული. ხოჩო სანდრა რულოვსი თავის ერთ-ერთ განცხადებაში იმასაც ამბობდა, რომ ის გაკვირვებული იყო საერთაშორისო ორგანიზაციების ამ შეფასებით. ანუ ნინო ბურჯანაძის გუნდი არ არის ერთადერთი, ვინც ფიქრობს, რომ მათ არჩევნები გაუხალბეს. ასეთი უნდა მაშინ ერთ კითხვაზე ერთი პასუხი ხო შეიძლება იქნეს გაცემული, რატომ ვერ მოხერხდა ამ სტიგმის დაძლევა და ერთი საარჩევნო უბნის, რომელსაც მიუთითებდა ოპოზიცია ძალიან მაღალი ეჭვების წინაპირობებით, გაგვეხსნა, ყველას დაენახა, თელ საზოგადოებას, ქართულ ოცნებას, დემოკრატიულ მოძრაობას, დიდით ამორჩეველს, რომ ქართული ოცნება არის მართალი. ჩვენ ხო ვთქვით, რომ თუ გაიხსნება ერთი უბანი მაინც, რომელზეც გვაქვს ძალიან სერიოზული ეჭვი და აღმოჩნდება, რომ ჩვენ ვწდებით, ჩვენ მიულოცავთ ქართულ ოცნებას სამართლიან გამარჯვებას. ირმა, რა სიტყვა, იმისთვის რომ ოპოზიციას არ გასჩენოდა ეს მოსაზრება, უნდა წასულიყო თუ არა ამაზე ხელისუფლება და გადმოვალ უკვე ლევანთან და გაიხსნებოდა წერტილი ყველანაირი თქვის ნიშნის. ალბატონო ინგა, ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტლებას ღებულობს სასამართლო და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ როგორც ვიცი, ყველაზე მეტი საჩივრები ქონდა ქალბატონ ნინო ბურჯანაძის პარტიას დაწერილი და ქალბატონ ნინო ბურჯანაძე თუ არა ერთ-ერთი საუკეთესო პოლიტიკოსი გახლავთ და მას არ შეეშლება სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება, რა თქმა უნდა სამართლებრივი ჩარჩოებით. დარწმუნებული ვარ, ქალბატონ ნინოს თუ სადმე ეჭვიშეპარება, ის ამ საკითხებთან დაკავშირებით ილაპარაკებს, მაგრამ მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ქართულ ოცნებას არ გაუ მადლობა. მოდით გადმოვინაცვლეთ სტუდიაში. გამოვრიცხავდით ამ ეჭვებს ერთი უბნის გახსნით და აღარ იქნება და ამ ამაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღო სასამართლო. სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ რომ არ გამომზეურებულიყო, სხვა არაფერი აღარ დაგვრჩა. სასამართლო რატომ არ მიიღო ეს გადაწყვეტილება? ოთო რაჰიძე, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, ერთ-ერთი ლიდერი, მანაც კი აღნიშნა და ვერ დამალა ის, რომ არჩევნები ჩატარდა ორგანიზებულად და გაყალბებულად. მადლობა. მოდით გადმოვინაცვლეთ ჩვენთვის მაგალითი ვერანაირია. ჩვენ ვითხოვთ ერთი უბნის გახსნას და გადათვლას. არა, ეს ალბათ უკვე საბოლოა, ვინაიდან CS-კომ დადო უკვე პროპორციული შედეგები. რა თქმა უნდა, თელმა ერმა უნდა შევირგოთ გაყალბებული არჩევნები. კარგით, მოდით გადმოვინაცვლეთ სტუდიაში. მოთხოვნა იყოს პარტიების, რაც არ უნდა ეჭები არსებობდეს საზოგადოებაში, ძალა აღმარცხნავს და ამიტომაც ახლა კეთილი იბოძეთ.
პირში წყალი ჩაიგუბეთ და შეეგუეთ იმას, რაც უნდა ერთ ადამიანს ამ ქვეყანაში. აი ეს რეალობა დამოკიდებულია. გიდად გახსნა არ გაგიხსნა. საკუთარი ხელით ხوار გამოისვამდნენ წელს ერთ ადგილას, ხო? არ გახსნა ისტორი ნახავდნენ რეალობა და გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ. აი ეს არის რეალობა და ამიტომ ჩავიგუბოთ ყველა პირში წყალი, აი იმას თავაზობენ და არ ვილაპარაკოთ ამაზე და შევეგუოთ იმას, რომ არჩევნები ჩატარდა კეთილსინდისია. ჩვენ ამას ავაპირებთ. ეს ნიშნავს იმას, რომ პირში არ გაქვთ წყალი ჩაგუბებული და არავინ არ გიშლით ლაპარაკს. რამდენიც გნებავთ იმდენი ლაპარაკეთ, ლაპარაკეთ კიდევაც. მაგრამ ლაპარაკის უფლება დაგვიტოვოს. ნუ წავართმევთ არჩევანის უფლებას ხალხს, მაშინ უნდა ავდგეთ, ნუ არჩევატაროთ მაშინ არჩევნები, არჩევატაროთ არჩევნები და რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას ვკითხოთ, ვინ სურთ რომ იხილოს. მადლობა, მოდი მე გადმოვა, შეიძლება ლევანთა და ნიკამ ჯავანაძესთან. იმ ძალას რომ მე სამართალისუფლებაში. მადლობა, გიორგი. ლაპარაკის კონკრეტული პარტიების, მათ შორის დემოკრატიული მოძრაობის ბიულეტენები და გადაუნაწილეს სხვა პარტიების ბიულეტენები. მოდით, მე გადმოვინახულებ სტუდიაში. ამ ზარეთი ფაქტი ვიპოვეთ. ჩვენი დამკვირვებლები ყავდათ, ეხა როცა მოდით ვარში ნუაყრით ნაცარს, ეხა მსმენელს რაც ქვია გამოაცალეს და შეაცვლეს. როგორ შეაცვლეს თუკი შემოხაზული არ იყო 3 და იყო 51, როგორ შემოაცვლეს ეხა რას მელაპარაკები? იყო გამჭირვალი ძალიან ბევრი დამკვირვებელი. არ შეიძლება ეხა ესეთ ტიპის ტირაჟირება არავის არ შეიძლება შემოკარგო ეხა რაზე გამოადვინეს 50-ზე მეტი ბიულეტენის გარკვეული. კარგი, მოდი მომეცი საშუალება, მე გადმოვინახულებ სტუდიაში. რატო გეშინიათ გავაგებინეთ? რატო გეშინიათ ერთი უბნის გადახდა და გახსნა მე? გავიგეთ ლევა ხაბეიშვილთან და ნიკოლოზ ჟავანაძესთან გადმოვინახულებ. ერთი უბნის გახსნა წავიგე. აი ეს არის პირდაპირი მაგალითი იმისა, რომ მათ ეშინიათ სიმართლის გამომზეულება. ირმა, მოდი მე გადმოვალე ხა სტუდიაში, წეგან წავიკითხე ინფორმაცია იუსტიციის მინისტრის სავარაუდო და ცვლილებასთან დაკავშირებით, როგორც უკვე გითხარით, დაუდასტურებელი ინფორმაციით მიღებულია უკვე თითქოს გადაწყვეტილება, რომ თეა წულუკიანს ჩაანაცვლებენ თამარ ჩუგოშვილი და ჩუგოშვილი ბევრად უფრო უკეთესად გამოიყურება წულუკიანთან შედარებით. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუსი აქვეყნებს გია ხუხაშვილის კომენტარს. გადმოვდივარ უკვე სტუდიაში, მთავრობა ემზადება ცვლილებებისთვის, ახალი მთავრობა, ახალი მინისტრთა კაბინეტი, ცესკომ უკვე დადო ოფიციალური შედეგები, რა სიტყვით თქვენ გიორგი ახვლედიანმა თქვა, რომ ოცნება მიიტაცა არჩევნები და ჩვენ ახლა უნდა გვაცხოვროს ამ გაყალბებული არჩევნები. თქვენი გუნდი იღებდა ლევან ასევე მონაწილეობას და დამარცხდით ამ არჩევნებში. იზიარებთ გიორგი ახვლედიანის ამ პოზიციას და შემდეგ ნიკამ ჟავანაძე. პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით სტუმრებს. რაც შეეხება პოზიციას, რომ არჩევნები გაყალბდა, რა თქმა უნდა ამ პათოსს, რა თქმა უნდა ვიზიარებ, უბრალოდ აქ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდა იმის ფუფუნება, რომ კომისიის წევრები ყოლო და ჩვენ სამწუხაროდ და დამკვირვებელი და წარმომადგენლები, რომლებიც ფაქტობრივად ენთუზიაზმზე მუშაობდნენ და იმ კლოების გამოცხადების შემდეგ ფაქტობრივად დემორალიზება მოხდა ჩვენი ასე ვთქვათ დამკვირვებლების, რომელსაც რაღაც გარკვეული საჩირობის, ანუ იმიტომ რომ რაღაც გარკვეული манипуляციები იყო ამა თუ იმ მოდი პირდაპირ თქვა ტელევიზიები და რომელსაც 8 საათზე უკვე კონკრეტულ შედეგები გამოაცხადეს, ვიღაცებს ყავდა კომისიის წევრები, ვიღაცებს ანუ პოლიტიკურ პარტიას მათ შორის ნინო ბურჯანაძეს, იგივე თავისუფალ დემოკრატებს კომისიის წევრები ყავდათ საარჩევნო უბნებზე, მათ ასე ვთქვათ სერიოზული რესურსი ჰქონდა, ჩვენ ამ მხრივ ცოტა არ იყოს და რთულ მდგომარეობაში ვიყავით. ეხა ამაზე წუწუნს მორჩები და ძალიან მოკლედ გეტყვით ერთ რამეს. ჯერ როცა ვამბობთ რომ რა მოხდა არჩევნებზე, არჩევნებზე მოხდა ინგა შემდეგი რამე. 1.800.000 ადამიანი მივიდა არჩევნებზე. ეს არის ოფიციალური სტატისტიკა. კითხვა არ დაგებია. 1.800.000 ადამიანი. 1.800.000 ადამიანი როგორ უკაცო, თუ შეიძლება რომ მაცადოთ რა, ძალიან და უბრალოდ მაქსიმას აღარ გადავთ, ძალიან დიდხანს ისაუბრეთ. გისმედით ყურადღებით და ერთი წამით არ ჩაგეჩერი და თუ შეიძლება მაცადეთ. უკაცოდ 1.800.000 ადამიანი იყო დაფიქსირებული ოფიციალურად CS-კოთი. ძალიან ხო, მაცადეთ რა საუბარი რა. 300.000 ადამიანი როგორ მივიდა 3 საათში, ისე რომ არც ერთ უბანზე რიგი არ დადგა. ძალიან ხო, მაცადეთ რა საუბარი. კითხვის შანსი მაგდა ძალიან. არა, მე გაუჩვენებდი, მაგრამ თქვენ კითხვის ნიშანი არ დაგება და აი მაუსი რო აკრავებთ ეხა იმას რომ თურმე 1.800.000 და ვირას აკრავებს ერთი თქვენ 1.800.000 იქე მაცალოთ საუბარი 1.500.000 შეიძლება თქვენ საუბარი მაცალოთ რომელიმე ეთერში მაქსიმუმ 1.800.000 კარგი მოდით მოუსმინოთ მაგრამ 300.000 დაწერეს ძალიან ხო გასparable საუბარი და მაცალოთ ჩვენს გვარდა არ დაბადებს კარგი ლევა ხაბეიშვილს ვაძლევ სიტყვას ლევა 300.000 ადამიანი ძალიან ხო იქნება მაცალოთ საუბარი ფუბანზე რიგი არ დაფიქსირე გავიგეთ თავარი ამბავი ის არის რომ ოპოზიციური პარტიები უკვე ერთმანეთთან ჭუბობენ და ხელისუფლება უკვე შევიდა გამარჯვებული ხუთი. გავიგეთ, გავიგეთ, გიორგი, გვაცადეთ, ლევანი საუბრობს. 1.800.000 ადამიანი მოვიდა არჩევნებზე. ასე გეგონოთ თქვენ?
Са ехрам охта, реалობა მივიღეთ, ხო 48% რომ უფრო ცოტა, ვინემ 52, ესეც გასაგებია საზოგადოებისთვის, 1 მილიონი რომ უფრო მეტია, ვინემ 800,000, ესეც გასაგებია. Სამაგიეროდ იმ ბახინჯის სისტემით, რა ჩვენ გვაქვს ქვეყანაში გულისხმობ საარჩევნო სისტემას, მივიღეთ ის რომ ხმების 48%-ის მიღების მიუხედავად და არჩევნებში ფაქტობრივი დამარცხების მიუხედავად, ქართულმა ოცნებამ მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ფაქტობრივად მოიპოვა დაველოდოთ მეორე ტურს, მაგრამ დიდი ალბათობით 115-მდე მანდატი ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას უდევს ჯიბეში. Ანუ ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი გაყალბება, რაზეც შეიძლება რომ ვისაუბროთ, ინგა არის ის საარჩევნო სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც სისტემითაც ქართული ოცნება გვეუბნება, რომ მილიონზე მეტი ბევრად განაცოტათი, ბევრად მეტი არის 800,000. აი ეს რეალობა მივიღეთ. როცა ვსაუბროთ არჩევნების დაკავშირებით. ანუ კანონმა მოგცა, მისცა უფრო სწორედ ოცნებას იმის შესაძლებლობა, რომ დაეწერა ეს კანონი. ყველაზე მარტივ არითმეტიკას ვამბობ. მილიონი უფრო მეტია ვინემ 800,000, მაგრამ ამ 800,000-ით 80% მანდატების ჩაიდო ქართულმა ოცნებამ. რა თქმა უნდა, ეს არის არანორმალური. ძალიან მოკლედ ვიტყვი, რაც შეეხება გაყალბებას. საარჩევნო უბნებით, ასე ვთქვათ, საარჩევნო უბნებიდან კი არ დაიწყო ინგა გაყალბება. გაყალბება დაიწყო მაშინ, როცა 160,000 სოციოდაუცველი დაამატეს ბაზაში. გაყალბება დაიწყო მაშინ, როცა თვითმართველობებმა სოციალური დახმარების გაცემა, როგორც ერთჯერადი მედიკამენტების ოპერაციების, ფაქტობრივად უკანასკნელ კვარტალში გაიცა 80%, და ამის შესახებ ჩვენ დოკუმენტალურ მასალას დავდებთ უახლოეს, ასე ვთქვათ, პერიოდში. აი აქიდან დაიწყო არჩევნების გაყალბება, მათ შორის იმ მახინჯის სისტემით, რომელიც შეინარჩუნა ქართულმა ოცნებამ და სხვათა შორის, მათ შორის რესპუბლიკელები, მათ შორის ალასანია, როცა 2012 წელს მოდიოდნენ ხელისუფლებაში, ამბობდნენ, რომ ეს იყო მანკიერი და მახინჯის სისტემა, რომელიც შეიმუშავა ნაციონალურ მოძრაობამ, მიშა მაჭავარიანმა და ხათუნა გოგოლიშვილმა. დიახ, ამ პოლიტიკური პარტიის, ამ ლიდერების მიერ დანატოვარი ეს სისტემა მოირგო ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა, და დღეს გვიმტკიცებენ, რომ 52% უფრო ნაკლებია, ვინემ 48, და დღეს გვეუბნებიან, რომ მილიონი უფრო ცოტა, ვინემ 800,000. მადლობა ლევან, რა სიტყვით, ნიკა, დამეჩაგრეთ რაღაცნაირად, მაგრამ არ დაიჩაგრავთ, იმედი მაქვს თავს. რა სიტყვით თქვენ, ანუ ის სქემა, რომლითაც ეხა ლევანი ამბობდა, რომ ხელისუფლება მოიგო არჩევნები, გიორგი ახვედიანი საუბრობდა იმაზე, რომ მიტაცეს ხმები, თქვენ როგორი შეფასება გაქვთ? უკვე აი გაიარა რაღაც პერიოდმა, დღეს არის 24 ოქტომბერი, ჩაიარა ამ 8 ოქტომბერი. ცით რა არის, უამრავი გარეთუში და დამკვირვებელი ესრებოდა არჩევნებს და ყველამ ერთხმად შეაფასეს ეს არჩევნები, ერთ-ერთი სამაგალითო, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დარღვევები იყო და პრობლემები იყო, მიუხედავად ამისა, ერთნიშნულად ეს არჩევნები ჩატარდა როგორც დემოკრატიული არჩევნები. ეხლა მაგერ ამერიკაშიც მიდის არჩევნები და ჩვენ უამრავი მაგალითი გვაქვს ტრამპის მომხრეებზე და შტაბზე თავდასხმებისა, ზოგჯერ იარაღით ხდება თავდასხმები, ანუ ის რაც ხდებოდა მაგალითად იგივე ერთი წამის ხოშე ბატონო გიორგი, ხა მე შევადაროთ, კი შევადაროთ, ერთი მაგის გაправება გაკეთე. ერთი წამით, ხა მე საერთოდ არ გეჩვენებოდი თქვენ და ხა ხო შეიძლება რომ ვილაპარაკო, არა შეიძლება. აი ესეთი ტონი, აი იცით რა, როდესაც საუბრობთ იგა, რომ აი რატო წააგო ოპოზიცია მარჩევნები? ოპოზიციამ თვითონ თავის თავში უნდა ეძებოს ის, რომ რატო მოხდა მის მიერ, ხა სანამ შედეგები დადგებოდა, ყველა იძახდა რომ მეორე ადგილზე არის გასული, ამადა მაჩვენებლით, ხა ბუნებრივია, შეუძლებელია რომ ყველა მეორე ადგილზე გასული იყოს. მერე კიდე არასდროს არ მომხდარა საქართველოს ისტორიაში, რომ ხელისუფლებას წაეგო ეთნიკურად, ესე თქვენ ამი დაიწყეთ. კი, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ არნეული ინტერესობებით დასახლებულ, ესე იგი ოლქში წაეგო არჩევნები. თუმცა მანაკობახიძემ დღის ამბებში ორზე თქვა, რომ ზუსტად დარწმუნებულია, რომ მეორე ტურში მოხდება. ეს რა მოხდება, მაგას თავი დავანებ. მაგრამ ფაქტია, რომ ამ მეორებით არჩევნები, მე იქ სადაც მოხდა დარღვევები იგივე ჯიხაშკარში, ჩვენ ხედავთ, რომ პიროვნება, რომელმაც ეს გააკეთა, პასუხისგებაში ამიცემ ლიკ ჩატარდა განმეორებითი კეჭისყრა და მე ვფიქრობ, რომ იცით რა არის, აქ ეხლა ყველამ უნდა ეძებოს თავის თავში რატო მოხდა ეს შედეგი, რატო დაიდო. მე ძალიან კარგად მესმის და მე სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან გამიხარდებოდა, რომ ნინო ბურჯანაძე ყოფილიყო პარლამენტში და ის ნამდვილად დააკავა.
გამოვარდება პარლამენტს და აქ უბრალოდ რაშია საქმე 1990 წელს 2012 წელსაც როდესაც ოპოზიცია შევიდა პარლამენტში მოხდა გაერთიანება ოპოზიციის დღეს ვიღაცებს გონიათ თავი ბისმარკი ჩერჩილი და რა ვიცი ძალიან დიდი პოლიტიკოსები მაგრამ ვერ ხვდებიან რომ ეს ამბიციურობა და ეს ამპარტავნობა მათ ღუპავთ ეხლა ზვიად გამსახურდიათ შევიდოდა თავისუფლად პარლამენტში უმრავლესობით სულ არ ჭირდებოდა მას გვალი მაგიდის გაკეთება და იქ შეყვანა სუბიექტების და იგივე ბიძინა ივანიშვილიც თავისუფლად შევიდოდა იგივე პარლამენტში არ ჭირდებოდა ვიღაც ნავტალიდან ამოღება იმ ხალხის რომლებიც საერთოდ არ იყო პოლიტიკაში მე თუ მკითხავ დასაბრუნებელი აი იმ ხალხს რომ მოენახა არკვეული საერთო ენა და გაერთიანებულიყო ჩვენ ეს სურათი არ გვექნებოდა და შევიდოდა ეს ხალხი პარლამენტში მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი ეს ადამიანები აი მე ამსგავსებ დათვებს იძინებენ ესე იგი ესენი ზემაში რა ქვია არჩევნების პერიოდის ახლედიანი მაგალითად ახლედიანზე არ მაქვს მე პარტიებზე მაქვს საერთოდ საუბარი აქტიური აქტიობა აქტიობა რომელიც ყველაზე მაგა აქტიობა არ არის მარტო ის რომ შეტელეეთერით გამომიხარ და პრეს კონფერენციას ატარებ და ბრიფინგს ატარებ აქტიობა სხვა რამეშიც გამოიხატება იცი აბა რას ნიშნავს რა იმიტომ რომ უამრავი საკარაულოში ხალხში დაგატარდეს ბატონო გიორგი აი ესეთი პოზიციებით რომ ხართ არავინის არაცით პოზიციებით გაწევს საუბარს იმიტომ რომ შედეგი დაყავდა არჩევნები და მეუბნები არ გაყალბებულა ამერიკული დონის არჩევნები ჩატარდა არა ეს ჩემი ბატონო გიორგი, იცით რა არის? მოდი რა ეთიკური რაღაცა ნორმები დავიცვათ რა, რომ ვაცადოთ ერთმანეთს. მე მესმის რომ თქვენი დიდგომარეობა რა. აგერ ეხა ბატონი ლევანი ეხა საუბრობდა საარჩევნო სისტემაზე. 4 წლის განმავლობაში ვინე საუბრებდა? მოდი რა ბარემ ავდგები და წავა და დაგიწყოთ ესეც თქვენი ლაპარაკით. ერთი სიტყვა რომ არ დაუძრავს მის რიდებს იმაში პარლამენტში. 4 წლის განმავლობაში ვინ საუბრობდა? დაახოთ ეხა რა. 4 წლის განმავლობაში 4 წელია პოლიტიკაში არ ვარ. სამიტია რა პოლიტიკურ პარტიაში ვარ. ეს დაგაკეთე. ის ამ ჯავანაძე უნდა დაასრულოს, რაზეც წავიდა. გიორგისთან და ირფასთან გადავიდა. მე ფიქრობ, რომ აქ არის. ეს ადიყავით ეს. აქ არის პრობლემა კიდევ იმაში, რომ სადაც ვიყავ ზუსტად. ესე იგი ადამიანები ისეთ რაღაცებს იძახიან. ურთიერთ საწინააღმდეგო რო გადახსენდა და მე იგივე არის მის ხმა. მე იგივე აი ქალბატონ ინო გურჯანაც პარტიდან გავიგე უამრავი შემ ესე იგი ურთიერთ საწინააღმდეგო. ხა გიორგი რაღაც ერთს ლაპარაკობს, ხვაბი მეორეს ლაპარაკობენ. ლაპარაკობენ, რომ ჩვენი ადამიანები ვინც იყვნენ იქ დამკვირვებლები და ანუ საჩურები უნდა დაეწერათ, არ დაწერეს ეს საჩურები. ხა თუ საჩივარი არ დაწერა, ჩემო კარგო, თქვენმა დამკვირვებელმა როგორ უნდა მოხდეს იქ საჩურები არ დაწერა? ყველაზე მეტი საჩურები ჩვენ შეუძლებელია ესეთ ტონალობაში საუბარი. ხო შეიძლება და პასუხი უნდა გავდეთ, არ დაწერეს საჩურებიოდე ხა, მაგრამ რანაირად არ დაწერეს? ჩვენი ლიდერი საუბარია, ყველაზე მეტი საჩურები ჩვენ დავწერეთ. ყველაზე მეტი სასამართლო პროცესი ჩვენ წარმოვიდგინეთ. ერთი წამი ეს სასამართლო ნაციონალურ მოძრაობა და გადადის საუბარი რომელმაც განაცხადა არავითარი აზრი არა. ის ბრძოლა, იქ სასამართლო არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. გიორგი, მადლობა. ძოლას იმართლისათვის და სამართლიანობისათვის. მადლობა, გიორგი, ერთი. არავითარი. არ შეიძლება ეს ფაქტი ლაპარაკი ხო? ერთი უბანი არ გახსნეს, იმიტომ რომ გამომზეურდება და ყველანაირ დანაშაულია. მე რა ვეღარ დაარქმევდით ამას ამერიკული დონის და ამერიკეთან შედა ამერიკული არჩევნების შესაძლებლობის არჩევნებს. ვეღარ დაარქმევდით ამას, რომ ქართულ ოცნებას უნახევარი პროცენტი აკლდა და 50%-იანს გადალახავდა თურმე. წარმოჩინდებოდა ყველაფერი ნახავდა საზოგადოებას. გიორგი, ერთი წამი. და ყველამერე დაჩუმდებოდა იმასა და როგორი არჩევნები ჩა. ვილაც როცოთ ეს არ არის ეთიკური. ეხლა არავის არ აცხადებს. გიორგი, არც ლევანის აცხადებს, არც იმას. ეხლა ცნობილი ფილმი გამახსენდა საინფორმაციო ღრუსთან დაკავშირებით და ფრაზა და ეხლა გავეცი პასუხი რა უკვე. არა, არა, ხო, ხებია, ცოტა განუხსნა მომინდა ანუ და კინაღა მიმართ ეხლა საეთერში. მე მახსოვს. რა დაუხშეთ ხო? მე მახსოვს რომ ქალბატონმა ნინო თქვა რომ მოისყიდეს უფრო პლაკატებს. ერთი წამით ხო შეიძლება მართლა ხარ არის არანორმალურობა ეს მართლა ეხა იცით რა შეა საქმე ხო უნდა ვაცადოთ საუბარი არა მე შეიძლება თქვენ არ გეთანხმებით მაგრამ გისმენ ერთხელ ხო არ ჩავჭრილობა თქვენთან საუბარში გავაგზელეთ გავაგზელეთ არჩევნების გაправა არა ქალბატონმა ნინო თქვა რომ უამრავი ადამიანი ჩვენი ესე იგი გვიღალატე ზელებზე უნდა გავაკრათო მათი სურათებიო ეს ხო ცნობილი ნათქვამი ხა თუ არავინ არ შეიტანა საჩივარი და თუ არ მიმართეთ სასამართლოს და ქართული ოცნება არ წვიტავს იმას რომ გაიხსნას თუ არა უბანი ამას წვიტავს სასამართლო ესე არის სამართლებრივი და ისე არის მაგეთაბი იცით რა შეა საქმე მე კიდე ერთხელ ვიმეორებ დისციპლინარულად დაიჯია არა ძალიან დაასრულეთ არა გაგცეთ პასუხი ხა აბა ჩვენ ადგები წავალ და თქვენი ლაპარაკეთ მაშინ რა კარგი აბა ხა რა არის ვერ გავიგე ხა არა ნორმალურობა ეს ყველაფერი ხა კარგით არ ადგეთ
არა, მე ახლა არ ვაპირებ ხე გასასვლას, იმიტომ რომ თქვენ ძვირფას ეთერს ვიყენებ და მე ვფიქრობ რომ აქ არის პრობლემა ის რომ ამბობენ რომ აი სოციალური მუშაკებიო ხა ლევანი საუბრობდა რომ აი დაურიგესო ეგ თანხებიო 300-400 ლარი ხო შეიძლება და ერთხელ ვიღაცა გამოსულიყო ყველა ხوار ყო ამ ხელისუფლების ხარდაჭერი რომ აი მე მომცეს ეს 300 ლარი წინა დღეთ იმიტომ რომ შალვანათელა ფინანსდა ლევანი ხა შეიძლება ის ბაცადა გეხვეწები რა რა დოკუმენტები წარმოგიდგენ ჭორს არ გეუნები ანუ მე კიდე იყო საუბარი უამრავ დარღვევებზე ხა ეს იყო უპრეცედენტო არჩევნები, იმით რომ კიდე ერთხელ უამრავი დამკვირვებელი იყო. ეს ამერიკის ელჩი არ უთქვია მარტო რომ დემოკრატიულ ჩატარდა. ეხა ჩემთვის პირადად თამოსავალი წერტილი არის ის რომ ადამიანებმა უნდა მივიღონ ის შედეგი, რაც მივიღეთ. იგივე ეხა ინგლისში, როდესაც მიიღო შედეგი ინგლისმა რომ ევროკავშირის წინააღმდეგ მისცა ხალხმა ხმა, ბრექსიტი, ცნობილი ბრექსიტი, იქ მოხდა ის რომ ის ადამიანებიც კი შეეგუენ იმას და პატივისცეს ამ ხალხის გადაწყვეტილებას, მაგრამ უფრო საზიანო ვიცით რა არის ეხლა რეკლამის დრო მოდის იმას ადამიანები რომლებიც ესე იგი წააგეს არჩევნები უფრო დიდი შეცდომა ჩაიძინეს მე თქვენს მოუწოდეს ხალხს რომ ხმა მიეცით ნაციონალებსო ეს იყო ყველაზე ამ სიტყვებს არავინ არ დაივიწყებს კიდე არა კონკრეტულად ბატონო არა როგორ ეხა ითქვა ოპოზიციური პარტიების ხრიდან იყო გაცხადებული რომ იქნა ვინ ეს მე არ ვიცი ბევრისგან მოვისმინეს იგივე ნინო ბურჯანაძის ხრიდან იყო ნათქვამი ნინო ბურჯანაძის ხრიდან მოვისმინე ნინო ბურჯანაძის ხრიდან იყო ნათქვამი პირდაპირ ის კი არ იყო ნათქვამი ხმამი ეცით იმას რომ თქვენც იმას ამ კონსტიტუციო უმრავლესობაზეა ერთი წამით ხო შეიძლება თუ მაინტერესებდა ერთი ვინები იყვნენ ის ადამიანები სახელები და გვარები ვინც ამ პროვოკაციას აღწევდა მოწოდება იქით და ვინც ამ ტყუილებს აუცელებდა თურმე ნინო ბურჯანაძე კონსტიტუციო უმრავლესობა არ უნდა მოიპოვოს ნაციონალებს მოწნება ეს იმას ნიშნავს ეს იმას ნიშნავს ნამუსი აღარა გავს ეს იმას ნიშნავს რომ ეს იმას ნიშნავს რომ მაინტერესებდა როგორ გამოიწურებოდა ამის გამოცხადებელი ამ ყვილების გამოცხადებელი რა ძალიან და ძლიცა დაინახე გაცა უკაცავად რეკლამის დრო მაქვს ირმასთან უნდა მოვასწრო საოცარი რა ეს ყფილა რა ამის გამოცხადებელი გაცო და არ ვიცოდი კიდე ერთხელი მეორე კიდე ერთხელი მეორე კი არა მორჩი ყვილების ლაპარაკი და და ერთე ქარისთვის რა ქვია არჩევნების გაправებაზე ჯობია თქვენ იცით ხარ სულები და ყვილების ლაპარაკს დავიდა ამიტომ გადა მორჩი ეხლა თქვენ ეხა მართლა სამივე ადამიანს არ გვაცლით აქ სამივე ლაპარაკი როდესაც იცი რა ზედმეთ ყვილებს და არაადეკვატურ გასაგებს გააკეთეთ ზან ზედმეთში გადაიხართ მე მგონი რა ვინ გააკეთა გასაგებს ნინო ბურჯანაძე ხო რომ ნაციონალებს მიეცი ხო ნინო ბურჯანაძე როგორ გითხრა ხა ნინო ბურჯანაძე თქვა რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ უნდა მოიპოვოსო ქართულმა ოცნება მოდა ეს იყო ირიბი მხარდაჭერა ნაციონალურ მოძრაობა არა გასაგებია იყო გაკეთებული თვალსაჩინო ის რომ ერთადერთი გამოსავალი არის სასამართლოს მხრიდან სამართლიანობის აღდგენა კონსტიტუციო უმრავლესობა არ უნდა მოიპოვოს რა უნდა რა უნდა შეესხა და ვეღარ არის ნაციონალური ძალიან დამეჩაგრა. უკაცრავად ერთი წუთი გიორგი, ირმა ჩკადუასთან გადავდივარ შეკითხვიდან ლევანთან და რეკლამას ვაცხადებ. ირმა, აქ იყო ახლა ძალიან ისეთი მწვავე დებატები და არგუმენტები, რომელსაც ვისმენთ ოპოზიციისგან, ჩვენ მოგვიწევს შემდეგ არჩევნებამდე ამ არგუმენტების მოსმენა და ხელისუფლებას მოუწევს ალბათ სული მის მტკიცება, რომ აი მაგალითად ბურჯანაძისთვის არ გაუხალბებია არჩევნები. დავიწყოთ იქიდან რომ სამწუხარო აბატონი ახვლედიანი რომ მართლა არავის არ გვაცდის საუბარს, მაგრამ ბატონი ახვლედიანის სტილია ეს ხებსაც შეუარდეს ბრიფინგზე, ატეხოს აყალმაყალი და ასე შემდეგ, არაც არის არავის საუბარი. აი უტიფარ მატყუარებს ვერვიდან. ყოველ შემთხვევაში არ მინდა ეხა დღე და თარიღი გაგახსენო, როდესაც თქვენ შეეცადეთ რომ თქვა არ მინდა გავიხსენო ამ ეთერში. ცოტა სხვა ფორმატში გადავალთ, არ მინდა ინგას შეუცვალო გეგმები. აქედან გამომდინარე მინიმუმ უხერხულია როდესაც არ ვაცდით ერთმანეთს ლაპარაკს. ფაქტი ის არის, რომ არჩევნები, რომელიც ჩატარდა, პასუხობდა ყველა იმ გამოწვევას, რომელ გამოწვევასაც ელოდა როგორც ამერიკა, ასევე დასავლეთი. რასაკვირველია, ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს უფლება გამოხატოს მისი უკმაყოფილება და მათ აქვს ამის გასაჩივრების კონდათ გასაჩივრების უფლება და ნუ სასამართლომ თქვა ის რაც თქვა. რასაკვირველია, ხელისუფლებას აქვს ძალიან რთული და საპასუხისმგებლო ამოცანები, თუ კი ისინი რა თქმა უნდა მოვლენ უმრავლესობაში, ძალიან სამწუხარო იყო, რომ წინა 4 წლის განმავლობაში არსებულმა ხელისუფლებამ ვერ გაამართლა ხალხის იმედები და დაპირებული ვერ აასრულა, იმიტომ რომ მაშინ ხარჯზე მოვიდნენ ისე ვირმა ხელისუფლებამ ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში ხალხის ხარჯზე. აი, ხალხს ვერ გაამართლა, მაშ რის
Milioni rău prometi abunebrivi amazeha uherhulia s-ar tot visa obrot magram pact i s-ar isoc un rac anonit guaps. Este anonit are tu ora mahinji. Mahinji romari s-a amazit zalian de dihne scanmalu bași mim din areop sau bari magram consensusi traticna mirebuli i marci. Vișor is consensus umbralo s-o bahom conda cartul o semas, cum șerul șeit sala. Tkero gorbi ca dar urți pe rat mai interesez, rato marșeit sala e sistema. Romlitat se milioni upronaglebia, milim roasiet. Batonman Nicolas Matqua, Israel, Quarum, Vermua Herha, opozițiul Mas Ectma Gaertianeba, Mengoni Arsebob Sopio și Arsertikwe Canada, Mitupro, Imaști Abebis, Rogoricari, Sakartol, da, Icos, Indeni, Politicul Gaertianeba, Ramden, Sakartoloșia. Dar ați spune Bulivar, Calbaton Nino Burgean, Zeik, Neboda, Namduod, Hirseoli, Parlament, Isteori, David Surwebdi, Calbaton Nino Schauzalian, Beorim Hardam, Ceride, Sakmaut, competent, Oriadamianebi, Meupicro, Rogaertiane Bulivar, Ramodini Medzala, Isinia, Uțile, Gadala Hauden, Barirsta, Iknebode, Ertherti Sevio Zulidzala, Magram, Astropulim Gomareu Barsebobs, Saptia Kunarkomania Sandak Aushrebit, Ola Isis Hertandak Aushrebit, Satamashut, Otalizator, Tuki S probleme, Kartuma Otsneba, Irvelibe, Meoreda, Mesa Meshekrebis, Argamuas, Ramers Metro, Ormuzdati, Procent, Iakal Gazdebis, Aris Degrad, Iakal Gazdebis, Tema, Mindarom, Chemova Trelob, Zanet, Levanda, Sasan. Nu, Kalbaton Irmasas, Kalbaton Irmasas Arab, Sam Shutkoj, Pasuk, Hanum. Goniaro, tavadat scudebarom, isra, sarcino, sistemat, coacus, găsiți, le-o, mi-aș fi rom, milion de metri, oasia, ta zgamă, uite. Arat, cu un sac, exare, sorat, sau, tu mi-e pasul tim, abdalian, argat, sarcino, odexi, romeri, ciho, hdevo, da, misi, gata, da, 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 Bine, ori ați stat lume celți, roți am sistem azi, critică, de da, ot hit lezganova și ai zalen martiu, acele vod, am și ce Amaze nu gavi de unde zalei într-o teca. Aga vafile, amaze de bate. Să zic adevăr că nu este. Moi de tic îi trăm în darom. Dar să amaze u care reclami și am de mindat. Cui ni pasuchi. Cam ești un rogor. Rogori cu cine să arce un campania. Să mas met cu mete muhli tăgzuli sac mei romelit gulis cum da. Să chem ți postina am de cșet cum le bazda esac met gresat mi dis gamodieba. Da pirulim zime șem trevaro octombrie dan dremde rat mohta esaris erterti zali am zime. Cțanisi sam hedro bazaze mohta. Ambave, Romaze Ger Argoak, ce-i informația Sulli Ramohta, Magatat Gardatul, Gheorghe Schengela, mama, Nim Ambopsom, inversii Romei, stau dați sa ministrom Dado Arsgera, da matim tavari, ojahis tavari mothonast, orat gamoidio, sakme, alternativul expertiza, chatardes, Gardatul, mama, stau dați sa ministros informației Arsgera, ce mișuili arți hachari hopila, arți iarari, arasode sutarebia, arți nasa martle. Gamodieba munda gargios qualaperi chemi meore shvili ari qo mastan ertat bazaze es tkhuilia gamoritsqav im sagamoz mastan ertat qopiliqo da ojaqis mtavari motkhovna alternativuli ekspertiza unda
გამოცხადე ზებნა იმ ვერსიის, რომელიც თავდაცვის სამინისტრომ დადო არ გუჯერა, სროლა თუ იყო და კაცი თუ მოკლეს, რატომ არ მოძებნეს, განგაში ხო მათხდა, რატომ მაშინვე არ მივიდნენ, სისხლის გარომ დაიცალა ბიჭი, მერე რომ ნახეს, მაინტერესებს სათვალთვალო კამერებმა გადაიღო თუ არა რამე, ვითხოვ სათვალთვალო კამერების ჩანაწერებს, ადვოკატსაც ავიყვან და ნახოთ მერე რა იქნება. ეს არის ოჯახის პოზიცია. რეკლამის შემდეგ მე მინდა მივიღო თქვენგან პასუხი. რა არის ეს საქმე თქვენთვის? დღეს არის უბრალოდ საქმე, რომელიც იყო შემთხვევითობა, შეიძლება იყო დაგეგმილი თავდასხმა, შეიძლება იყოს რაღაც სხვა ვერსია. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხელისუფლებაში მოსვლიდან ორი კვირის თავზე უკვე აი ასეთი სერიოზული კითხვები გაჩნდა, რა მოხდა ქვეყანაში მომხდარ ფაქტზე. როგორ ფიქრობთ თქვენ, რასთან გვაქვს საქმე? დაბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Realty Avlabari შენდება ენერგოეფექტური ბლოკითა და გერმანიიდან ექსკლუზიურად ჩამოტანილი მაღალი ხარისხის მასალით. Realty Avlabari. გამწვანება, სპორტული მოედანი, სამსართულიანი სავაჭრო ცენტრი და სამსართულიანი ავტოსადგომი. ხედი ძველ თბილისზე. Realty Avlabari. ხარისხი, რომელსაც თვლით, რომ იმსახურებთ. 2-333-1100. ხშირად გვეკითხებიან, თუ რატომ უნდა ენდონ მიკროკრედიტს. ვენდობი, რადგან ძლიერი საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფის წევრია. 8 წელია ჩემი სტაბილური პარტნიორია და ვენდობი. გარანტირებული სარგებელი მაქვს ჩემი ოჯახის უკეთესი მომავლისთვის. მიკროკრედიტი 8 წელი თქვენს გვერდით. მწვანე უბანილისთან ევროპული ტიპის მინები რეკრეაციულ გარემოში ფასი $500-დან. მწვანე უბანილისთან აქ უკეთესია. უამრავი კარი არსებობს. გონების კარი, არსად კარი, გულის კარი. მაგრამ არის ერთი კარი, რომელიც შენში განსაკუთრებულ ემოციას იწვევს. ეს შენი სახლის კარია. მონოლით ჯგუფი. შეაღე შენი სახლის კარი. ყოველი ადამიანი ცხოვრების დიდ ნაწილს საძინებელში ატარებს. მოდი პაპილონში და შეარჩიე ის საძინებელი გარნიტური, რომელიც შენს სიზმრებს უფრო სასიამოვნოს, ხოლო დასვენებას უფრო კომფორტულს გახდის. პაპილონი, როდესაც ეძებ საუკეთესოს. პოლიეთილენის წყლის ავზები ნოვასაგან. ავზები დამზადებულია ეკოლოგიურად სუფთა, მექსიკური ნედლეულით და იტალიური დანადგარებით. წარმოების როტაციული მეთოდი უზრუნველყოფს ავზის თანაბარ ფენებს და გამძლეობას. შეარჩიეთ სასურველი ზომის, ფერის და ფორმის ავზი. ავზები ნოვასაგან. ინფორმაციისთვის იხილეთ ვებგვერდი avzi.gr. სიმღერა კარგია, მაგრამ არა მეზობლების ძილის ხარჯზე. გომაგობა კარგია, მაგრამ არა ტელევიზორის დამტვრევის ხარჯზე. იაფის საწვავი მშვენიერია, მაგრამ არა ხარისხის ხარჯზე. ფრეგო, ხარისხიანი ეკონომია. სამ ყოველ შეკითხვას, რაც მიჩნდება, ერთად მოვისმინოთ პასუხები. მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე, შევხვდებით ერთმანეთს შაბათს და კვირას. პირველად ტევე პირველზე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და შეკითხვა, რომელიც დავსვი რეკლამამდე, მოდით ირმა თქვენგან დავიწყებ ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას. რა მოხდა თუ გაგიჩნდათ კითხვა, როგორც ადვოკატს, როგორც იურისტს, რასთან შეიძლება კონდეს საქმე? კწანისის სამხედრო ბაზაზე მომხდარი ტრაგედია მაქვს მხედველობაში. ძალიან სამწუხაროა ის, რაც მოხდა. ვიზიარებ წუხარებას, გარდაცვლილის ოჯახის მდგომარეობა არის, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე. მეც ვიცი მხოლოდ და მხოლოდ ის, რაც თქვა მასმედიის საშუალებით გავრცელდა. ნამდვილად მაინტერესებს და არ შემიძლია თქვა რა მოხდა, იმიტომ რომ მე არ ვიცი ფაქტობრივი გარემოებები. ალბათ გამოძიება უნდა გასცეს. ტესტი არის ეს ხელისუფლების აუცილებლად, აუცილებლად. და ძალიან კარგია, რომ ოჯახმა თუ გამოთქვა სურვილი, რომ აიყვანოს ადვოკატი, ძალიან კარგი იქნება და ასევე დამოუკიდებელი ექსპერტები ჩაერთონ. მაქსიმალურად გამჭვირვალეთ, სწრაფად და ეფექტურად უნდა იყოს გამოძიებული, იმიტომ რომ ეს არის დაცული ტერიტორია, ბუნებრივია, ნებისმიერ ადამიანს არ შეუძლია იქ შებოდიალდეს და აკეთოს ის, რაც სურს. ამიტომ მე პირადად შემიძლია პირდაპირ ეთერიდან შევთავაზო, რა თქმა უნდა, თუ კი ეკნება სრული მზადვა, ოჯახს სრულად უანგაროდ დავეხმარო და გაუწიო. მადლობა. გიორგი, თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ეს არის მომხდარი ტესტი ხელისუფლებისთვის, თუ აი რომელი ვერსიისკენ იხრებით? სამწუხაროა, რომ ჩვენ ახლა ჯერ ვერსიებზე ვსაუბრობთ, მაგრამ მე და შენ არაერთი ასეთი თემა გაგვიშუქებია.
წინა წლებში და მაშინ რაც ყოფილა ოფიციალური ვერსია, წლების მერე ჩვენ აღმოგვიჩენია, რომ თავდაყირა დადგა ოფიციალური ვერსია. ამიტომ მე მაინტერესებს დღეს რა სიტყვი. კი, გეთახმები, ბინგა ძალიან ხშირად ყოფილა ესეთი რამ და აი იმ ყველაფერმა რაც იმ წლებში ჩვენ ვაკეთეთ, ხელისუფლებებიც კი შეცვალა. რეალურად მე გეთახმები, რომ ეს არის ერთმნიშვნელოვნად და ქალბატონ ირმასაც ვეთანხმები, რომ ეს ერთმნიშვნელოვნად არის ძალიან სერიოზული ტესტი ხელისუფლებისათვის, მითუმეტეს, როდესაც საქმეში ფიგურირებს პრაქტიკულად სამხედრო ბაზა, პრაქტიკულად საქმეში ფიგურირებს რაღაც შეიარაღებული დაპირისპირების შესახებ ინფორმაცია. არის ადამიანი დაღუპული, რომელიც ფრთხილში ზურგში მოხვედრილი ტყვიით არის გარდაცვლილი. ძალიან ბევრ კითხვაზე, აი შენ ჩამოთვალე ოჯახის წევრების მიერ დასმული კითხვები. ხო, ზურგში ტყვიაც კიდევ თავის თავაძან. ძალიან ბევრი კითხვა არის დასმული. რა თქმა უნდა, ყველა ამ კითხვაზე თუ არ გაეცა პასუხი, გახსოვს ჩვენ უკვე როდეს გადავწყვიტეთ აი ასეთი საქმეების გამოძიება ჟურნალისტური მიმართულებით, როდესაც აი ასეთ კითხვებზე პასუხები ხელისუფლებამ არ გასცა. როდესაც საზოგადოების უზარმაზარი ინტერესი მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით ხელისუფლებამ არ დააკმაყოფილა წინა ხელისუფლებამ და შემდეგ უკვე საქმეში ჩაერთო ჟურნალისტური გამოძიება. მე სიმართლე გითხრა, ქვეყნისათვის უკეთესად მიმაჩნია, როდესაც ამდაგვარი კითხვები არ დარჩება პასუხგაუცემელი და როგორც ოჯახის წევრები, ისე ამ შემთხვევაში იმ ბაზის თანამშრომლები იქნებიან თუ იქ მოსამსახურე ადამიანები თუ ნებისმიერი უბრალოდ დაინტერესებული საზოგადოების წარმომადგენელი, ყველაფერზე ამომწურავად მიიღებს ისე პასუხს, რომ კითხვები აღარ გაჩნდება. მადლობა გიორგი, შემდეგ კიდევ ერთი შეკითხვი დაგიბრუნდები. მანამდე მინდა ნიკამ ჟავანაძეს და ლევან ხაბეიშვის ამავე შეკითხვაზე ვთხოვო პასუხი და ბოლო ერთი კითხვა მექნება თითოეულ თქვენგან და ნიკა თქვენ რა სიტყვით? Ну, აქ რა მარტივი არის, რა თუ უნდა ამას ლაპარაკირო, ეს უნდა იქნას გამოძიებული. ეხა ცოტა რთულია ცხელყვალზე რაღაცა კითხვებზე პასუხის გაცემა, ეს ყველაფერი გამოძიებამ უნდა იმუშაოს ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, მეც ვიზიარებ, ვერთდები ირმას ამ წუხარებას, ძალიან საშინელი ფაქტი მოხდა და იმედი მაქვს, რომ გამოძიება გამოკვეთს რეალური რა მოხდა, ეგა მოტივი რა იყო? იმიტომ რომ მართლაც ეხა სამი ადამიანი შევიდა, სამი კაცით ეხა ბაზისაღება წარმოუდგენელია, რა მოტივი იყო, რასთან ქონდა საქმე? ძალიან ისეთი ბუნდოვანი ის არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გამოძიება ყველაფერს დაადგენს. გაქვთი იმედი, რომ დაადგენს? თქვენ რა სიტყვით, ლევან? პირველში ვიზიარებ წუხარებას გარდაცვლის ოჯახის წევრებისას. ფაქტი არის, რომ ახალგაზრდა ადამიანის არის გარდაცვლილი, მეორე მხარეს არის, ასე ვთქვათ, საქმე გვაქვს ჩვენს ჯართან და ასე შემდეგ, გუშაგის კონკრეტულ ქმედებასთან. სამწუხარო არის ის, რომ ამ მოკლე ხანში ძალიან ბევრი კითხვა დაისვა და რეალურად ეს კითხვები არსებობს, დაწყებული ოჯახის წევრებისგან, დამთავრებული სხვადასხვა ადამიანებისგან, რომელიც სვამენ სიტყვაზე იმ კითხვებს, რაც იყო ეს ახალგაზრდა არც ნასამართლებია არ ყოფილა, მერე ჯერ თქვეს, რომ შეიჭრა, შემდეგ თქვეს, რომ 100 მეტრით იქით ეს როლეს, ხო, 97 მეტრში იქნა აღმოჩენილი, თუ შეიჭრა, მაშინ 97 მეტრის იქით როგორ ნახეს? ანუ ეს კითხვები რომ დაისვა, უკვე უხერხულია, უკვე ცუდია, უკვე რაღაც ცუდის მანიშნებელია, კი, ძალიან მანიშნებელია. ამიტომ მე მოუწოდებ ხელისუფლებას, ეს საქმე იყოს ძალიან სწრაფად ადეკვატურად გამოძიებული, არავის არავის ხელი არ უნდა დააპარონ, კონკრეტული გამნაშავე უნდა დაისაჯოს და ამ კითხვაზე, როგორც საზოგადოებას, ასევე ოჯახის წევრებს არანაირი პასუხი არ დარჩეს, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო, კიდევ ერთხელ მეორო, ნებისმიერ შემთხვევაში ახალგაზრდა ადამიანი გარდაიცვალა. მადლობა და ბოლო კითხვა მინდა დავსვა, როგორი მთავრობა, როგორი სახელისუფლებო გუნდი ყავს ჩვენ დღეს? ირმა, დავიწყებ თქვენგან. ჯერჯერობით არ არის დადასტურებული არანაირი ცვლილება მინისტრთა კაბინეტში, თუმცა ცხადია, მოხდება რებრენდინგი, მოხდება განახლება დაუდასტურებელი ინფორმაციით. თეა ცოლუკიანის სავარაუდო შეიძლება ჩაანაცოს თამარ ჩუგოშვილმა. ჯერ არ ვიცით, რომელი მინისტრის პორტფელს ვინაიღებს ხელში და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს რა სიტყვი თქვენ? სახელისუფლებო ძალა, რომელმაც 4 წელი უნდა მართოს ქვეყანა, რა პროგნოზ გააკეთებდით თქვენ 4 წლის განმავლობაში? ისინი გამართლებენ თქვენს იმედებს? თქვენ თქვით ეს არჩევნებზე ხმა მივეციო, ხო, თუ არ ვცდები მათ? მე მეკითხებით? ხო, თქვენ გეკითხებით. კი, მე ნამდვილად მივეცი მართლა. როგორც მათ ამომრჩეველს რა მოლოდინი გაქვთ? მე ვისურვებდი, რომ მათ გაამართლონ იმედები, მე ვიქნები აუცილებლად სადარაჯოზე იმისა, რომ მათ არ დაუშვან იგივე შეცდომები, რა შეცდომებიც გასული 4 წლის განმავლობაში დაუშვეს და იმედს ვიტოვებ, რომ ამის შესაძლებლობას მათ მისცემთ ის მანდატები, რომელი მანდატებიც მეორე ტურითაც უნდა აიღონ. იმედს ვიტოვებ, რომ აღმოიფხვრება ყველა ის
პრობლემა, რომელ პრობლემასაც 2012 წლიდან ხალხი ელოდება და გადაიჭრება ძალიან ბევრი ესეთი პრობლემა. ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, რომ ბატონმა კალაძემ განაცხადა, თუ არ ვწდები, რომ ცოტა ხანშიო ნაციონალური მოძრაობა თუ არ ვწდები გადაშენდება როგორც პარტიაო. ჩვენ დავინახეთ ორი დღის უკან მარნეულში ნაციონალური მოძრაობის გედის სიმღერა, პრაქტიკულად ეს იყო. ეს გედის სიმღერა იყო, ირმა უკაცრავად. სადაინახეთ გედის სიმღერა, მოუგეს ოცნებას. Ну, ხა როგორ მოუგეს? აბა, იქ უნდა ჩატარდეს მეორე ტური. Ну, განმეორებითი არჩევნები ეს კენჭის ხალხს ხდება. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო გედის სიმღერა. ისინი წელი ცხოვრება ჩვენ გვაჩვევდნენ იმას, რომ ну, კარგად გვახსოვს 2008 წელს, როდესაც წავაგეთ ომი და ისაც მოხდა, ყველამ ვიცით და ზეიმობდნენ ამ დროს, რომ ჩვენ თითქოს ომი მოვიგეთ და ასე შემდეგ. ამას მიჩვეულები იყვნენ, ესე იყვებოდა საზოგადოება, ეს იყო ბოლო გაფართხალება ნამდვილად იმისა, რომ იხტიბარი არ გაიტეხონ. მე ძალიან მინდა დაავანონსო, ძალიან მოკლე პერიოდში, ძალიან მოკლე პერიოდში დაიწყება ძალიან სერიოზული საქმის გარჩევები სრულიამწვის მნიშვნელობით ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს უკავშირდება განსაკუთრებით ზუგდიდის რეგიონს, ვისაც ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა ჩააბარა მისი მეუღლე სანდრა რულოვსი, იქ საუბარია ფულების გაფლანგვაზე და ასე შემდეგ. ჩვენ ასე რომ ძალიან მალე მომსწრებით, ძალიან სერიოზული განხეთქილება. მადლობა, თქვენ მე გემშდობები, თქვენ წარმატებას გისურვებთ. გიორგი, ბოლო სიტყვისთვის უნდა მოგცეთ, ზუსტად 1 წუთი გვაქვს გისმენ და შემდეგ ნიკამ ჟავანაძე და ლევან ხაბეიშვილი. დიახ, რა შეეხება რა პერსპექტივა გველის ხელისუფლების და საკანონმდებლო უმრავლესობის კონტექსტში, მე მგონი არაფერი განსხვავებული იმისაგან, რაც ჰქონდა 4 წლის განმავლობაში. იმიტომ რომ რაიმე ახალი პოლიტიკური ძალები, რაიმე ახალი სახეები ისეთი, რომელსაც რაიმე გამოცდილება ქვეყნის მიმართულებით, პოლიტიკური თვალსაზრისით, ან რაიმე სხვა დარგებში სპორტულს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ დავინახეთ. რეალურად რომ ვთქვათ, ეს არის იმის წინაპირობა, რომ ქვეყანა იქნება ისევ სტაგნაციის რეჟიმში, სამწუხაროდ როგორშიც ვიყავით 4 წელიწად. ისევ მთავარი ოპონენტი ქართული ოცნების იქნება პრაქტიკულად პოლიტიკურად გაკოტრებული ნაციონალური მოძრაობა, ორად გახლეჩილი ნაციონალური მოძრაობა, ოდიოზური ფიგურები მიშისტების მხარეს და აქ ვითომ ახალი სახეები, უბრალოდ კარგად დავიწყებული ძველები. ფუნდამენტალისტი მიშისტები და ახალი ნაციონალისტები. ბუკერიას გუნდი, რომელიც ფეხქვეშ გაეფინა ქართული ოცნების და ივანიშვილის წინაშე. რა შეეხება სანდრა რულოვს და იმამ კულიევის საკითხს, ესეც გარიგების საკითხი იყო, როგორცაც ვიღაცას ქართულ ოცნებაში აღიაზროვნება აღმოაჩნდა და მიხვდა, რომ ეროვნულ ნიადაგზე გარკვეული დაპირისპირების პროვოცირება არ არის ქვეყნის ინტერესი. ამიტომაც გაიცვალა ქალბატონი სანდრა რულოვსის ინტერესები ამ შემთხვევაში მარნეულში, ბატონი იმამ კულიევის ინტერესებზე. გარკვეულწილად იმამ კულიევს სავარაუდოდ, ხა მე ამ გარიგებას არ ვესწრებოდი, ამიტომ ვარაუდობ, რომ იმამ კულიევი ალბათ შევა მეორე ტურში პარლამენტში, ქალბატონმა სანდრამ გაიგორა და საბოლოოდ დარწმუნდა რა, რომ ის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი გარიგების შედეგია და მხოლოდ უბრალოდ მაბადე დამსგავსზე გადაგდებული. მან განაცხადა, რომ თავმოყარეობა არ აძლევს იმის უფლებას, რომ მეორე ტურში მონაწილეობა მიიღოს. მადლობა. ეს გარიგება ერთმნიშვნელოვნად შედგა. მადლობა გიორგი, წარმატება მინდა გისურვო. ძალიან ძიმე პროგნოზები შემიძლია ვაკეთო. მადლობა, წარმატება მინდა გისურვო, ბევრჯერ მოგვიწევს ჩვენ ამ საარჩევნო თემებზე საუბარი. ვემშვიდობები გიორგი ახვედიანს, გადმოდივარ თქვენთან, ლევან ასევე თითო წუთს გაძლევთ, რა სიტყვით თქვენ. მოლოდინი 4 წლის წელთან დაკავშირებით სავარაუდო მინისტრთა კაბინეტის სავარაუდო ახალი გუნდი. დიდი მოლოდინები არ მაქვს, რა თქმა უნდა არ ვარ ქვეყნის მთელი და მინდა რომ ძალიან კარგად იყოს ყველაფერი და იმ პრობლემებს, რაც ეკონომიკური მიმართულებით არის და სოციალური მიმართულებით, იგივე დასაქმების მიმართულებით, სხვადასხვა მიმართულებით რაღაც ძრა იყოს ამ მიმართულებით, უბრალოდ მოლოდინი არ მაქვს ამის. ამას აქვს ძალიან მარტივი ახსნა, ქართულ ხალხს სამწუხაროდ არჩევნები გააკეთეს ისევე ცუცად და უარეს შორის, ასევე ერთ ხშირად ვიმეორებდი ხოლმე, სიკვდილსა და სიღარიბეს შორის გააკეთა ისევე არჩევანი, ამ შემთხვევაში სიღარიბის სასარგებლოდ. ფაქტია ისიც, რომ ქართულმა ხალხმა ნამდვილად მიცა ქართული ოცნების წინააღმდეგ ხმა და ეს უფრო მეტი ხმა, ვინემ ქართულმა ოცნება მაიღო, გულისხმობ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 1.800.000. სამწუხაროდ მივიღეთ ის რეალობა, რაც მივიღეთ, აქვე მინდა გავახსენო ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომელიც აღთქინებულია ამ გამარჯვებით. 2008 წელს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა 1.060.000 ადამიანის მხარდაჭერა.
ამ ქართულოცნებას 260,000-ით ნაკლები მხარდაჭერა აქვს. უბრალოდ ამ იმ მახინჯის სისტემის, რაც ნაცნობმოძრაობას ჰქონდა თავზე შემუშავებული, ფაქტობრივად გაინავდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და აქვე ხაზს გაუსმევ ფაქტია, რომ ნაცნობმოძრაობასთან, გიგა ბოკერიასთან, დავით ბაქრაძესთან, გივით არგამაძესთან შვენიერად კოჰაბიტირებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ანუ თქვენ გარიგების კვალს ხედავთ? კოაბიტაციაზე ძალიან მოკლედ გეტყვით. ახლა გარიგებაში იმას კი არ ხედავ, ვინმე ვინმეს ხელს არტმევს და ყოველდღე ელაპარაკება. უბრალოდ მათი ინტერესები ემთხოვა ერთმანეთს. დიდი მადლობა, უნდა დავასრულოთ ნიკას ვაძლევ ბოლოს სიტყვას. არა, მე ხა ვიტყვი, რომ აი გარიგებასთან დაკავშირებით ცოტა ლოგიკურია, იცით, ხა საუბრობდა გიორგი, რომ აიო გაცვალესო, ანუ სანდრა ჩამოცილდა და იქ იმამ კულიევს მოაგებინებს. თუ იმამ კულიევი მართლა ესეთი გაცვლა მოხდა, იმამ კულიევს კი არ მოაგებინებდა, შეიყვანდა და მეორე ტური აღარ დაჭირდებოდა. ჩვენ გვაქვს მეორე ტური და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქ სხვაგვარად განვითარდება მოვლენები, ამიტომ რა ვიტყვი, გაცვლაზე საუბარი არ არის, ლოგიკა არ არის აი ამ ყველაფერს საუბარში. რაც შეეხება ახლა მომავალ პროგნოზს, მე კიდევ ერთხელ თქვენთან ექსკლუზიურად მაშინაც განვაცხადე შუბოშულთან დაკავშირებით და ახლა ექსკლუზიურად მინდა ვთქვა, რომ საქართველოში სამწუხაროდ ოპოზიცია აღარ არის, ნაციონალური ოძრაობა მტარია ფაქტიურად და უახლოეს პერიოდში საქართველოს პოლიტიკურ სარბიოზე შემოვა ძალა, რომელიც იქნება მეორე ძალა და შემდგომ საპარლამენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. მე ესეთ ინფორმაცია გამაჩნია, იმიტომ რომ დღეს ყველა ხედავთ, აგერ ახლა თქვენ თვითონ დაასვეთ ვიღაცები მიდიანო იქ ალასანიას პარტიანო, ყველა მიდის, ყველა სახში მიდის და ახლა ნამდვილად არის საჭიროება. ანუ ახალი ძალა იგეგმება, არის საჭიროება ახალი ძალის და არის ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ ყველა მიდის სახში და ახლა ნაციონალური მოძრაობა მტარია და ვიღაცამ უნდა შეასრულოს ოპოზიციის და შემდგომ მე ვფიქრობ ხელისუფლებაში მოსვლა. ვის გარშემო ნიკა და დავასრულე? Ну ამას მე დავიტოვებ. საპარლამენტო ძალა არაა ცხადია. არა, ეს არის გარეში ძალა, საპარლამენტო გარეთ ძალა, რომელიც მიიღებს მონაწილეობას თვითმმართველობის არჩევნებში თავდაპირველად და შემდგომ საპარლამენტო არჩევნებში. დიდი მადლობა, მე შევეცდები უკვე გადაცემის შემდეგ გამოვთქვიო უფრო მეტი ინფორმაცია. ნიკა მჟავანაძეს ვინ ამზადებს ახალ ძალას? ხომ არ არის ეს ლევან ვასაძე? არა. კარგით. მოკლედ ამით უნდა დავასრულოთ გადაცემა წინგელით ახალი ამბები უკვე ეთუნა ინსკირველთან ერთად. იგი უფრო მეც მოგიყვებათ კწანისის ტრაგედიაზე, კწანისში სამხედრო ბაზაზე მომხდარ ამბავზე, თუმცა ერთი რამ აქვე მე უნდა ვთქვა, უკვე მეორე ძალიან ხმაურიან ამბავში გაეხვა თავდაცვის სამინისტრო, პირველი გახსოვთ თავდაცვის მინისტრად ლევან იზორიას დანიშნიდან უმოკლეს ხანში, ეს იყო ზღვაში დაღუპული ჯარისკაცების ამბავი, ეხლა არის მეორე კწანისის სამხედრო ბაზაზე მომხდარი. როგორც ჩანს, თავდაცვის მინისტრს ბევრ შეკითხვაზე მოუწევს მედიასთან პასუხის გაცემა. წარმატებებს გისურვებთ გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ 24-ზე ვართ ეთერში.